ზუსტად გვაქვს ამაგისო. აი იქით ამ მხარეს თუ ეხლა მე. კეთდება რაღაც, კეთდება, რა ვიცი. კი? კი. ანუ ანაგის ყველა პროექტში კეთდება ის. არა, კი, ძალიან უფრო აკეთებს. ელემენტი სანამ გავაკეთებ. ეს არის ერთოთახიანი. ეს ერთიანი, ერთიანი ხო. მომდევნო 7 ჰექტარია და ამის ეს ანგარები როა? 1747 დევნილ ოჯახს უნდა გადაეცეს ერთოთახიანი, ოროთახიანი, სამოთახიანი და ოთხოთახიანი ბინები. ჩვენ კმაყოფილები ვართ მშენებლობის ტემპით, ხარისხით. ფაქტიურად ყოველთვიურად, ყოველ დღიურადაც შეიძლება ასე ითქვას, მიმდინარეობს კონტროლი, მათ შორის მშენებლობის ხარისხის კონტროლი და ვფიქრობ ზუგდიდში, ზოგადად სამეგრელოს მხარეში ჩვენი დევნილი საზოგადოებისთვის ეს ძალიან დიდი შვება იქნება. 1747 დევნილი ოჯახისთვის შენდება კორპუსები ქალაქ ზუგდიდში და გარდა ამისა მოეწყობა მიმდებარე ტერიტორიაც, ეზოები, სკვერები, საბავშვო მოედნები. გვაქვს იმედი, რომ 2027 წლის პირველ კვარტალში გაზაფხულზე უკვე ახალ მოსახლეობას მივულოცავთ 1747 დევნილ ოჯახს.